რატომ ბიტკოინი, ეთერიუმი და ტეზერი? კრიპტოსამყაროში არის ათასობით მონეტა. მაგრამ მე გამოვიმუშავებ ამ სამს, ეს არის ბიტკოინი, ეთერიუმი და ტეზერი. ბიტკოინი ეს არის ციფრული ოქრო, ეთერიუმი არის ტექნოლოგიური მომავალი, ხოლო ტეზერი დოლარის ციფრული ანალოგი. ეს სამეული ქმნის იმას, რომ მე რეკლამა-რეკომენდაციის გზით გამოვიმუშავებ ამ სამ ვალუტას კომპანიასთან, რომელიც 6 წელია ვთანამშრომლობ. შენც შეგიძლია იგივე გააკეთო. რა თქმა უნდა, თუ მოისურვებ. გეტყვი ასევე იმასაც, რომ აი დოლარი ვახსენე, ხო? ტეზერი. მე როდესაც მას გამოვიმუშავებ, ვიცით რომ დოლარი არის სტაბილური, ამიტომ როდესაც ვიცი რომ ეთერიუმი და ბიტკოინის კურსი გაიზრდება, მე ვაკეთებ რას? ვყიდულობ ან ბიტკოინს, ან ეთერიუმს. შენც იგივე შეძლებ, თუ რა თქმა უნდა, შემოუერთდები ჩემ დიდ გუნდს. წარმატებებს გისურვებ.